Audio Aliseo პირდაპირ ეთერში მივესალმები ჩემს გამომწერებს, ბევრი პირდაპირ ეთერში მოახდენს ამ ვიდეო ლაივის ყურებას, ხოლო უამრავი მათგანი ნახავს ჩანაწერს, ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება გააზიაროთ, გამოიწეროთ ეს არხი და ამ კუთხით მიიღოთ თანამონაწილეობა იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელსაც მე ვავრცელებ ჩემს გამომწერებთან, ზოგადად სრულიად საქართველოსთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ჩემი განხილვის ყოველდღიურობა და ეს დღევანდელი დღეს მიეძღვნება მიმდინარე პროცესებს საქართველოში. მაინდამაინც სასიხარულოდ საქმე არ აგვაქვს ქვეყანაში. ახლა გუშინ რა თქმა უნდა ყოველდღურად ახლდება ინფორმაცია გამომდინარე იმ ხალხიდან, ვისაც მე ვიცნობ ძალოვან უწყებებში, ვინც ჩემი ნაცნობია ზოგადად ამ პოლიტიკურ სივრცეებში, ისე და ზოგადად მთელი ანალიზის ელემენტები, რაზეც არის დაყრდნობით, შემიძლია გულახდილად გითხრათ, რომ ვითარება ჩვენს ქვეყანაში ნელ-ნელა იძაბება და მიდის სამოქალაქო ომისკენ. ეს არ არის, რა თქმა უნდა, პატარა მოვლენები, ეს არის ძალიან რთული საკითხები, რომელსაც ექნება საბოლოო ჯამში დამანგრეველი ხასიათი, თუ ამ ყველაფერმა მიიღო ის ბრუტალური სახე, რომლისკენაც ამ ყველაფრის ავტორებს ეს ყველაფერი მიყავთ. მინდა გითხრათ ახლა. ჩემი დამოკიდებულება, თავშივე მინდა ვთქვა რა, ამ ორი ძალის მიმართ ყველა მიწის ნაცემად და ქოცებად დაყოფილი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ელიტა არ არსებობს საქართველოში, სხვა ძალა, რომელიც ამ პროცესებს მართავს, მინდა გითხრათ, და მათი პატრონები, რა თქმა უნდა, რა. ამიტომ პირდაპირ ვინც ახლა ახალი მაყურებელია და ახლა უყურებს ამბლოგებს, თუმცა მე ეჭვმებარება ძალიან ბევრი ადევნებს ამას ყველაფერს, თუ ასე უნდა იცოდეს ჩემი პოზიცია, რომ ქართველი ერი უფრო მეტია, ვიდრე ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, რა. ამან სამწუხაროდ დღეს ეს რეალობა გვაქვს, ეს დაყოფილი საზოგადოება გვაქვს და დანარჩენი არის ან მათთან აფილირებული ძალები, ან ჩვეულებრივად ხალხი, რომელიც რაღაცის მიღებას ცდილობს ამ ორი ქვედანაყოფიდან საქართველოში. დანარჩენი სამოქალაქო სექტორი თითქმის გაკრეფილია, შუა გაკრეფილია და აღარ არსებობს. ეხლა რა არის ისიც? ყველა მიცით, აი მე მინდა რომ ეს ძალიან მოკლე შეფასება გავაკეთო ამ ყველაფრის. ჩემი პოზიცია ყველა მიცის ამ კაცარავასთან მიმართებაში. აგრესიულ ფონზე მინდა ვილაპარაკო რა. იმიტომ რომ მიდის მიზანმიმართულად მიმდინარეობს მოქალაქეების ერთმანეთზე დაჯახება რა. ძალიან რთული ამბავია. შეკითხვებს ჩემო კარგებო მოგვიანებით უპასუხებ შეძლებისამებრ. უბრალოდ ჯერ მინდა რომ გადმოვწე ის, რასაც მე უყურებ რა ამ მოვლენებში. ამიტომ ყველა მისის ჩემი დამოკიდებულება ამ კაცარავების მიმართ, ამ ახლად შექმნილი რაღაცა ღერძების მიმართ, რაზედაც ნაციონალური მოძრაობა დგას და შემდეგ და შემდეგ, მაგრამ გულახდილად გეუბნებით რა, ამას გეუბნებით როგორც ძალოვანი უწყების ოფიცერი, თავდაცვის ოფიცერი, რომელმაც ძალიან კარგად იცის მოქმედება ქვეყანაში უსაფრთხოების საკითხებზე, როგორ ხდება და მით უმეტეს შიდა პროცესებში, როდესაც ჩინელთან საქმე და სამინისტრო იღებს თავზე პასუხისმგებლობას, უზრუნველყოს ქვეყანაში შუმშვიდობა და ადეკვატური ძალის გამოყენებით წესრიგის შენარჩუნება, ეს არ არის ის ძალა, როდესაც აი მაგალითად კაცარავა განახებს. აი პირდაპირ ახლა არ მინდოდა გინება, მაგრამ კაცარავას კარგიც მოვტანა, პირდაპირ გეტყვით, ჩემთვის ეს ადამიანი არის თავიდან ბოლომდე მიუღებელი არსება რა. ეს არის ჩვეულებრივი მანიპულატორი, აი ცალკე კასურ ენაზე და ცალკე პოლიტიკურად რო შევაფასო რა. ეს ტიპი არის როჟა, აი რომელიც რუსულ ფილმებში მონაწილეობდა, რუსულ ფილმებში თამაშობდა რუსი ოფიცრის როლს. ეს არ არის ჩვეულებრივი მომენტი, ეს არის ის იდეოლოგიური სამსახური, რუსული სპეცსამსახურის, რომელსაც ვიღაცას ესე შემთხვევით არ მიცემენ ხელში, რომ ეს როლი არ თამაშობ რა. რუსი ოფიცრის როლს თამაშობდა და განადიდებდა რუსულ სამხედრო პოლიტიკას რა. როდესაც ჩვენ მეომრები, ვინც ვიყავით მაშინ 2008 წლის ომის მონაწილეები, რუსებს ტყვიებს ვესროდით და ჩვენ სამშობლოს ვიცავდით რა. კაცარავა იყო დაკავებული იმით, რომ რუსული ბიუჯეტიდან, კულტურის სამინისტროდან და ძალიან დიდი სამინისტრო აქვს კულტურის და ძალიან სერიოზული ბერკეტი არის ეს საერთოდ მსოფლიოში თავის ინტერესების გამტარების რუსეთის, რომ
მოახდინოს მერ სხვადასხვა მიმართულებით თავიანთი ინტერესების შეპყრობა. ხო, კაცა რავა იყო ამ საქმეში ჩართული და იკავებდა რუსულ ინტერესს და აკეთებდა რუსულ იდეოლოგიურ სამსახურში თავის წვლილი შექონდა ამ კაცსაც. ხო, ამიტომ მე ამასთან ერთხელ ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მითქვია, რომ ის არის სპეკულიანტი, ის არის ჩვეულებრივი გამღიზიანებელი ტიპი, რომელიც მიზანმიმართულად მოქმედებს და საკუთარ ხურჯინში აგროვებს თანხებს. მე ბევრ ბევრს რო ეშინოდა ამის თქმა, მაგას როგორც პირში მეუბნებოდი რა, სანამ საქართველოში ვიყავი და ამ ტიპს ერთხელ არ გაჩენია სურვილი, რამდენი დედის ტრაგზ რო ამხობდი თავზე, ერთხელ ამღერიო და ვენახე. ან რაზე უნდა ვენახე? ჩვეულებრივი როგორი კატჯარში არ უმსახური არასდროს და სამხედრო ფორმის დარბის აკეთიკეთ რა. და ამდენ ოფიცერს ვიცნობ და ამდენ რიგის და ამდენ ომის მონაწილეს ვიცნობ და დამიჯერეთ რა. ერთხელ იმის სურვილი არ გაჩენიათ, რომ ასეთი ფორმით, ხო, ნაომარ ხალხს პროტესტი გამოეთქვათ. რა უნდა გამოეთქვათ? ჩი გაუბედურებული ხალხი იყვნენ ამორი ხელისუფლებიდან, რომელსაც კაცარავები და ისინი ემსახურებოდნენ. პრეამბულა რა მინდა ახლა, რაზე ვლაპარაკობ დღეს რა? მიუხედავად იმისა, რომ კაცარავას ნაირების დაუძინებელი მტერი ვარ, ამას ვაღიარებ რა, იმიტომ რომ იმაჩნია ესეთი ადამიანები საფრთხეც, ზოგადად ჩვენი ყიფენიადანის და საქართველოსი მე ამ ხალხს უძახი პროვოკატორებს რა, რომლებსაც შეუძლია სერიოზული პროვოკაცია გამოიწვიოს თუნდაც ოკუპირებულ ზონებში, იმიტომ რეალურად ამად არაფრის ტრაკი არ აქვს გარდა იმისა, რომ გააკეთონ პროვოკაცია. მე რას არ ვეთანხმები, იცი? აი კაცარავა რო ცემის აქციას, მე იმას არ ვეთანხმები. ძალიან მარტივად გეტყვით, ძალიან მარტივად გეტყვით, მე რო მომეწონოს კაცარავას ცემა, მე უნდა ვიყო კაცარავას ნაირი ტიპი, ქარაკუცა ტიპი უნდა ვიყო. მე როდესაც მოვლენებს ვაფასებ სახელმწიფოებრივად, მე არ მომწონს, რომ სახელმწიფო ასე ექცევა მის მოქალაქეს, მიუხედავად იმისა, როგორია ეს მოქალაქე. და გეუბნებით რა, მანამდე არ დადგა კაცარავას მიმართ ასეთი ბრუტალური გადაწყვეტილება ძალაში, სანამდე ეს ყველაფერი არ შეეხო პირადად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს და ბიძინა ივანიშვილის პირდაპირ იდეოლოგებს და მანამდე, სანამ ამუკა მდინარაძეს თავში არ მოარტყეს ციხლი. მანამდე კაცარავას არავინ ასეთი ფორმით არ გასწორებია არც ქუჩაში და არც სხვაგან. ახლა დღეს ცუდი რა არის, იცი? ეს ყველაფერი დაიხატა ისე, რომ კაცარავა არის ქვეყნისთვის თავგამწირული გმირი და ხელისუფლება არის, ნუ ეგენი ვინც არის, იმაზე ვარესები არიან, შეიძლება რასაც ნაცები უძახიან, მაგრამ რეალურად რო გითხრათ, რეალური მდგომარეობით რო გითხრათ, ხო, არ არის ეს საქართველო მხოლოდ და მხოლოდ კაცარავა და იქეთა ბარიერის მიღმა მყოფი ნაციონალური მოძრაობა, ან თუნდაც ქართული ოცნება რა. საქართველო არის უბრალო ადამიანები, ძალიან ბევრი უსამართლო დაჩაგრული ადამიანი და არ შეიძლება მარტო ამ ორ დაპირისპირებულ ველზე გავიდეს პროცესები. და რაც შეეხება ამ ძალადობის ფაქტს, ახლა როგორ უნდა მომეწონოს მე ძალადობის ფაქტი? კი, გასაგებია, მისული არის ტიპი და ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს, ახლა ნუ რამე ნუ გააპრავებს იმას, ეს ბიჭები რაღაცა ომობდნენ, ეს ბიჭები ასე შვებოდნენ, ის ბიჭები, ვინც ომობდნენ ცნობისთვის და ვინც მართლა რამის გამკეთებელი იყო და ნამდვილადაც ასე იყო რა, იმ 2008 წლის ომში ყველა დათხოვნილია უწყებებიდან. დარჩენილები არიან ამ სისტემებში მარტო დაახლოებით 2-3%. ყველა პროჭი, ყველა არასწორი გადაწყვეტილების მიმღები, ყველა საკუთარი პირადი შემადგენლობის გამწირველი და აქა-იქ რაღაცა 1-2 პატიოსანი კაცი, რომელიც უბრალოდ ჭირდებათ იმისთვის, რომ ნუ ჭირდებათ და მეტი არაფერი რა. ვიღაცამ რაღაცა დონეზე ხომ უნდა შექმნას ილუზია იმისი, რომ თუნდაც ინსტრუქტაჟი წაიკითხოს ახალ პირად შემადგენლობასთან, რომელიც მოყვანილი იყო თორე შეიარაღებულ ძალებში, პოლიციაში, უშიშროებაში, უმის მერე საერთოდ გამოიცვალა პირადი შემადგენლობის სისხლი. ის ნაომარი ბიჭები, ვინც თავზე გადაიტანა ეს დარტყმები, გამიგე? და ვინც ნახა ღალატი, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ღალატი, იქ მეთაურების ღალატი და ასე შემდეგ, ყველა გაანეიტრალეს, გაყარეს შეიარაღებული ძალებიდან, გაყარეს პოლიციის ქვედანაყოფებიდან, სანამდე შეიარაღებული ძალები ჩაერთვებოდა 2008 წლის საომარ მოვლენებში, მანამდე იყო პოლიციის ქვედანაყოფები იქ ჩართული. როიცოდეთ ისე, რომ გქონდეთ რა,
უამრავ შემთხვევაში ხო სააკაშვილის უწება მე რეაგერ ივანიშვილის უწებამ ამ ბიჭებს ვინც იქ პირველი ბრძოლაში ჩაერთო ვეტერანის სტატუსებით არ მისცა ამ პოლიციელებს რა პირიქით გაყარეს იქედან სამსახურებიდან იმიტომ რომ ზედმეტი ტვირთი იყო და ვერაცა სხვა უნდა მოეშურებია ისინი რა მე ამას რო ვლაპარაკობ ამას არ ვლაპარაკობ ეზე მე ეს ყველაფერი დოკუმენტალურად ამაქვს ჩემი ორგანიზაციის არქივში დადებული და ესენი ემყარება იმ მომართვებს რაც ამ ორი ძალოვანი უწებებიდან შემომდიოდა და ისედაც მე ვიცოდი ამათ შესახებ რაც ხდებოდა მაგრამ ახლა მე ამას რატო გიყვებით რა გიყვებით იმიტომ კი არა რომ რაღაცა დროის მონაკვეთი გავიკეთო ამ კომპეტენტურობის რაღაცა ილუზია შევქნა არამედ იმიტომ გიყვებით ამას რომ ბომში ნაყოფი კაცი რომელსაც სტრესი აქვს გავლილი მან ნამდვილად იცის სიცოცხლის ფასი. იცის საკუთარი საზოგადოების ფასი, იცის მშობლის ფასი, იცის მეგობრის ფასი, იცის გატანის ფასი, იცის მშვიდობის ფასი. ბომში ნაყოფი კაცი არასოდეს არ ადგება და საკუთარ მოქალაქეს, რომელიც ყველაზე შეიძლება ქუჩაში შეხვდეს ან შეიძლება სულ არ შეხვდეს რა. არ ადგება და ხელს არ დაარტყამს ჩემო კარგებო ისე როგორც კაცარავა გადახეს. ამიტომ კაცარავას ნა კაცარავა არის ჩვეულებრივი ლიბიდური ფორმა, აიღეთ რა პროვოკატორის რა. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ნებისმიერ ძალოვან უწყებას ასე მივიდეს და მოქალაქემ საჯაროდ რაღაცა დაუძახოს, გინდა და რა მოღალატე დაუძახოს პოლიციელს ათმენის ვალდებულება. ის უნდა იდგეს მანამდე სანამ არ მას არა აქვს უფლება ადამიანი გამოხატვის სამწუხაროა თუ სასიხარულო ასეთი ფორმა დემოკრატიის გამოხატვის თავისუფლება. გამოხატვის თავისუფლება ქუჩაში მოიცავს, რომ იმ კაცს არავას არავისთვის არ შეუგინებია იქ რა. შეიძლება შეგინებაზე მწარე სიტყვებს ამბობდა, მაგრამ არასწორი იყო ის რომ ტიპი შეიტყუეს, გამოუშვეს ნახევარი თავით ადამიანი რა. გეუბნებით, კიდევ ერთხელ გეუბნებით, მე კაცარავას მომხრე არა ვარ, დაუძინებელი მტერი ვარ. მაგრამ არ შეიძლება სახელმწიფო გახდეს ძალადობრივი, მიუღებელია ეს რა. ყველანაირად მიუღებელია. 5 წლით ადრე, 2019 წელში ასე გამისწორდნენ კოცები მე. ზუსტად ასე გამისწორდნენ. მე ხო არ ვიყავი კაცარავა რა. და უამრავი ჩემი მეგობარი იყო კიდე იმათ უბრალოდ სხვანაირად ვერ მიუდგნენ მაგრამ ძალადობრივი ფორმით გამისწორდნენ გამიგე ამიტომ მიღებულია რაღაცა როგორ დე ფაქტო გადაწყვეტილება ამ ძალოვან სისტემაში ვინც არ მოწონთ მას უნდა დაასვან პირდაპირ თვალში იარა თვალის მოთხრის რაღაცა მეთოდი ეს რაღაცა რიტუალია ამაჩი კონცეფში შემოღებული და თუ თქვენ აი გონიათ ახლა რომ მაგალითად რატო ვლაპარაკობ ამას, ამას ვლაპარაკობ, იმიტომ რომ მე არა ვარ შეყვარებული ხელისუფლებაზე რა. მე არც წინა ხელისუფლებაზე არ ვიყავი შეყვარებული და შეყვარებული ადამიანები, ვინც იყვნენ ხელისუფლებაში, ყოველთვის რჩებოდნენ იმ ორიენტალში, სადაც ეს სიყვარულის ბუშტი ეფქვეოდათ პოლიტიკური. არ შეიძლება სახელმწიფოს პოლიტიზირება მოხდეს იმ დონეზე, რომ უშიშროების სამსახური ძალოვანი სისტემა, ჯარი, ყველაფერი ესენი გახდეს ერთი პოლიტიკური რგოლის შემადგენელი. ძალიან ძიმე ფორმა არის. ძალიან ძიმე ფორმა არის. მე რა არის, იცი, კაცარავაზე მარტო ხო არ არის ყველაფერი. ჩვეულებრივი მოქალაქეები, სტუდენტები, არა სტუდენტები, მაგით ალკე პრობლემა არის. ზოგადად რო უყურებ, რომ სტუდენტური საზოგადოება და მათი მსოფლმხედველობა მიდის აქამდე, იცი, შექმნილია ცუდ ღირებულებებს. პირდაპირ გეტყვი, ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება, მაგრამ ეს არ არის რაღაცა უფროსი. ჯერთი მე უფროსი და 40 წლის არა ვარ ჯერ. თავისთავად მე ხო ამ სფეროებში ძალიან კარგი შეხება მაქვს და შეხება მქონდა მეცნიერული დონის, იმიტომ რომ ის გუნდი, რომელიც შეერაებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს ყავდა ჩემ ორგანიზაციას, ხო? იყო სხვადასხვა თაობის სხვადასხვა რანგის სამხედრო პირები, რომლებიც ჩვეულებრივ ჩართული იყვნენ ამ პროცესებში. ამიტომ ჩემო კარგებო, გულახდილად გეტყვით მე თქვენ ამას, რომ როდესაც კონტაქტს ვცდილობდი, რა თქმა უნდა, რა სტუდენტურ კავშირებთან, რა დღეს რო მარი ორი ყვირის და წივის რა,
კავშირზე გამოდიოდნენ უშიშროების მიერ დავერბოკებული, როგორც საბჭოთა კავშირს ყავდა ხაზარაძე და თავის დროზე ამნაირი ტიპები ჩასმული, აი ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან, ესე და ყველა ეს სისტემებიდან, ეს ნაბუზურები ახალგაზრდა ტიპების სახეებში შესული უშიშროების სამსახური. და უშახა რაც ხდება, ყველაფერს ამას თავისთავად მართავს სპეცსამსახური. ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი, იქ რანუნეზია, იცი? ეს ეგრეთ წოდებული სტუდკავშირები გარყვნილი, იცი? თითეული ნაბიჯი მათი არის ნაკონტროლებლად. ეს არ დაიჯერო თუ ასე არ ხდება რა. იმიტომ რომ იმდენად არაჯანსაღია ამ ხალხის მიერ, როგორ გითხრათ, ეს რაღაცა, აი ხბოს სიხარულივით მონიჭებული თითქოს ყვირილი. მე ყველაზე არ ვამბობ, მე ვამბობ თვითონ ლიდერშიპზე, გუნზე რა. რომელიც აქტიურობს, როგორ იცი, რომ თითქოს რაღაცის ცვლილებები უნდა, არაფერი ცვლილებები არ უნდა, კაცო. ჩვეულებრივ უშიშროებაში, უშიშროების მანქანებში გაბოზებული ახალგაზრდები არიან, აი ესიდებს მათზე დოსიები ანტრაქტში თლაურის, ან პლანაკეშობის, ანიმიზ, აი ვიცი რა, რას ვეხები და რას ვლაპარაკი, ვერ არის უშიშროების ფაილები, მე სულ ამაქ იმის мотивация, რომ ეს უნდა გამოქვეყნდეს ციგნად, რაც გავცელდა, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სრული შეხედულება საკუთარ ყოფაზე. რადონეზე, აი საბჭოთა კავშირი ისე არნებდა ახალგაზრდებს, ხო? და ზოგადად ქვეყნის უსაფრთხოებას. აი თუნდა ჯარი, პოლიცია, ნუ ისინი მაინც საკუთარ ადმინაშა, როგორც სტუდენტურ კავშირებს ავერბუნკებდა კაგები. ანალოგიური გადმონაშთი გააკეთა სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა, ამათი მთელი ორგანიზმი მიდიოდა იმაზე, რომ აი ეს ახალგაზრდები გაებოზებია. რეალობაში ასე არის რა ეს. და ვიფიქროთ, რომ ეს ძალიან სერიოზულად იქ ODR-ები მუშაობდნენ და როცა მოკლეს ეს ODR-ები, ვითომ რომ მოკლეს ODR-ების სისტემა, სახელმწიფო უშიშროების სამსახურო სამსახურებმა თავიანთი კონტროლის მექანიზმი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით გააძლიერეს. და მთელი უბედურება, იცით რა არის? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების არარსებობის, როდესაც მათ იციან რა უბედურება ხდება ქვეყანაში და არაფერს არ აკეთებენ მის აღსაკვეთად. თუმცა ინფორმაციის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ეს კონდათ, რა ქვია, ტომარი, მაგრამ თქვენ ესე არ ვიფიქროთ, რომ მხოლოდ ინფორმაციის ფლობა არის საკმარისი ქვეყნისთვის და ქვეყანაში ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად პირველი არის ინფორმაცია, ინფორმაციის ხარისხი, ინფორმაციის პლანირება, განსაზღვრა, მისი ანალიტიკა, ამ ანალიტიკაზე გატარება შესაბამისი ღონისძიებების და შემდეგ აღკვეთა ანალიტიკიდან გამოსული რეალური თუ არეალური საფრთხეების, თუ ასიმეტრიული საფრთხეების. დღეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს და უსაფრთხოების სივრცის ამ დონეზე განხილვა საზოგადოების ფართო წრეებში სამწუხაროდ რჩება ძალიან ინდიფერენტურად აღქმული. მათ არ აქვთ იმხელა შეგნება, რომ ესე თუნდაც სამოქალაქო უსაფრთხოების დონეზე მე არ ლაპარაკობ რაღაცა გეოპოლიტიკის მაღალ სტანდარტებს რა, იქნეს ეს ყველაფერი გარჩეული. და ამ ჩვეულებრივ ხალხი რჩება ბრბოს დონეზე, იმიტომ რომ საზოგადოებაში არ არის სახელმწიფოებრივი აღზრდა განათლება, სახელმწიფოებრივი განათლება არ არის. და არამარტო არ არის ეს საზოგადოების ფართო მასებში, არამედ არ არის ეს ძალოვან უწყებებში. მე ვკითხულობდი, რა თქმა უნდა, ამ ლექციებს შეერახებულ ძალებში, რასაც ქვია საზოგადოებრივი სახელმწიფოებრივი განათლება. და ნუ ვიცი რა, ძალოვან უწყებებში რადონეზი არის სახელმწიფოებრივი მომზადება თვითონ მომსახურე პერსონის პერსონალთა ცნობიერებაში. ეს არის, როგორ არის, იცით, საბრძოლო წესდების მიხედვით სახელმწიფოებრივი მომზადება, ეს არ არის ჩვეულებრივი საქმე. სახელმწიფოებრივი მომზადება შედის საბრძოლო მომზადების ქუელემენტში. და თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორც ჯარისკაცი, თქვა, მიდის და სასრულეთზე აბარებს ნორმატივს, სროლაში აბარებს ფიზიკურ ნორმატივს, ისე მას უნდა ჰქონდეს სახელმწიფოებრივ და აზროვნებაში უნარები გამოჩენილი იმისთვის, რას ემსახურებ, რას აკეთებს ის. და ადამიანი, რომელიც დგება და საკუთარ მოქალაქეს, აი ესე უმოტივაციოდ იმეტებს რა, ურტყამს. და იმიტომ რომ
ვიღაცამ დავალება მიცა ტელეფონზე და ვიღაცას ის პოლიტიკურად არ მოწონს და ესეთი ფორმა შეირჩა ურთიერთობის. მე არ მივესალმები ამას, ეს არაა სახელმწიფოებრივი. და თუ სახელმწიფოებრივი არ არის, მე ვერ დავარქვევ იმას. ვიღაცა კაც არა ვას, ვიღაცა ამას დაც, ვიღაცა კოც, ასე შემდეგ. ასე არანაირი სახელმწიფო არ იქნება, არ იქმნება. და თუ ასეთი მიდგომით ჩვენ გავაგრძელებთ არსებობას, თანაცხოვრებას და თანაურთიერთობას, ჩვენ ძალიან მარტივად რო გითხრათ, ჩვენ ასე შორს ვერ წავალთ შემოკარგებო. ეს მოიტანს ჩვეულებრივ დემინიზაციას ჩვენი საზოგადოების კულტურის, ცნობიერების და ასე შემდეგ და გავიყინებით ძალიან ძალიან ცუდ ადგილზე. სულ ამის თქმა მინდა. და რა თქმა უნდა, შევეხო ადეკვატურ რეაგირებას სახელმწიფოდან. თუ რა იქნებოდა ადეკვატური რეაგირება, როდესაც ესეთი უბედურება ხდება. ადეკვატური რეაგირება ამ შემთხვევაში როგორ იმართება, იცი? თუ სახელმწიფოს წინაშე პოპულიზმი, თუ სახელმწიფოს წინაშე პროვოკაცია, ესა პოპულიზმის უკანასკნელი ფორმა, ხო? რომელიც ვნებს საზოგადოებას, გამოხატავს რაღაცა ბრუტალურ საშიშ ფორმებს ერისთვის და ეროვნული უსაფრთხოებისთვის. ამ შემთხვევაში სამართალდამცავი უწყებები იღებენ კანონს და პროკურატურა წარადგენს ბრალს. ასე ხდება ყველა ნორმალურ სახელმწიფოში. ნეტა შენ და შენი ძმა იყოს ხელისუფლებაში, მე არც ჩემი ძმის აზრი, მაგრამ მე პირადად ხელისუფლებას ჩემი კარგოყოფნა არ მინდა. და რატო არ მინდა, მაგას აგიხსნით თქვენ. არ არის აუცილებელი ყველა, ვინც მე ვფიქრობ, რომ ესა ჯანსაღი მიდგომა რა. ყველა იყოს ხელისუფლებაში, ვიღაცა უნდა იყოს საზოგადოებასთან, ვიღაცა უნდა გაითვალისწინოს საზოგადოების აზრი. მაგრამ დაუბრუნდები ახლა ჩემს საუბარს. როდესაც სახელმწიფო ემიჯნება მოქმედების ასეთ სამართლებრივ ფორმას, თუნდაც კაცარავას მიმართ, ხო? სახელმწიფო, აი მაგალითად როგორ ვიმოქმედებდი მე? და როგორ მიმაჩნია, რომ ეს იქნებოდა ჯანსაღი? გამოწვევები დადგენილია კანონი, ჩვეულებრივ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის ფაქტიური ოკუპაციის წინააღმდეგ ქვეყნში და ქვეყნის გარეთ ადამიანი მიდის და ცდილობს პროვოცირებას პატრიოტულ ნიადაგზე, რომ გამოიწვიოს და მითუმეტეს ყველამ კარგად იცის რა სამართალი მემკვიდრეები აღმოჩნდით ჩვენ თავდაცვის უნარიანობაში კავკასიის ზოლში ყველაზე სუსტი სახელმწიფო ვართ და ეხლა იწყებს იქ ტრაგის თამაშს. ომის დროს დედიმისის ტრაქში იმალებოდა ეს კაცარავა და მისი პადგრუპა, ტრაქჩახდილი გირჩელები და მიდიან ეხლა ეგრეთ წოდებული ფსევდომშვიდობის დროს და დგებიან და საზღვართან პროვოცირებენ ტრაქს. იხდიან, როდის მე იყო ბიჭო ქართულ კაცს ტრაგე ჩაუხდია. ვიღაცა დამიწეს ეხლა, რომ კიდე შენი პოზიციის არ მესმის, შენ ვისკენახა, როგორ შეიძლება მე ვისკენიყო? მე ვარ სიმართლისკენ. როგორ შეიძლება მე ვიყო მხარე? მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე. მე ვლაპარაკობ სიმართლეს, სახელმწიფოებრივ სიმართლეს ვლაპარაკობ და არა პარტიულ სიმართლეს ვლაპარაკობ. მე არც ერთი პარტიისკენ არ ვარ, მე არც ერთი პარტია არ მიყვარს. მე არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ წარმოვადგენ. მე წარმოვადგენ ჩემს ამჟობდოს. მე ვარ თადარიგის ოფიცერი, მე სანამ ოფიცერი ვიქნებოდი, მანამდე ვიყავი რიგიდი ჯარისკაცი, სანამ ჯარისკაცი ვიქნებოდი, მანამდე ვიყავი ჩვეულებრივი მოსწავლე სამხედრო ლიცეუმში, მე გავიარე კარიერის ეს გზა და რა თქმა უნდა, მე სხვანაირად არ შემიძლია ჩემოკარგებო. მე ორჯერა მაქვს ჩემი ქვეყნისთვის ფიცი მიცემული, ერთხელ როგორც რიგითმა და მეორე როგორც ოფიცერმა. მე არ შემიძლია უღალატო ჩემ ფიცს, არ შემიძლია უღალატო ჩემ ღირსებას. ამიტომ გამოდინალი აქედან, მე გამიჯნული ვარ ამ პოლიტიკური პროცესებიდან, მე ვარ სამოქალაქო დონის შემფასებელი. დანარჩენი ხა მიიღებთ ამ სიმართლეს, არ მიიღებთ თქვენ ამ სიმართლეს, ეს თქვენი გადასასვეთია რა. მე ვიზამდი ასე, კაცარავას მე მიტინგზე კი არ გავლახავდი, კი არ დავაზიანებდი საერთოდ ჩემ სახელმწიფო იმიჯს, რეალობაში იმ დემოკრატიას, იმ გამოხატვის თავისუფლებას. როგორიც არ უნდა ყოფილიყო ის, კაცარავას მაგის უფლება ჰქონდა, თუმცა კაცარავა არ მომწონს. და მიმაჩნია ის საზოგადოებისთვის საშიშად, წაუყენებდი მას ბრალს და მიცემდი მას სამართალგებაში.
აი ესე გავაკეთებდი, მაგრამ ქვეყანაში არ არსებობს რეალური სასამართლო, არ არსებობს რეალური პროკურატურა, როგორიც ოპოზიცია, ისეთი ხელისუფლებაა და ბუტაფორიული თამაშებით ეს ყველაფერი დადის მხოლოდ შიდა პარტიულ ინტერესებზე და როდესაც სამართლის გამოყენება ხდება პოლიტიკურ ინტერესებში, როდესაც ოპოზიციური ფორმის გამოყენება ხდება პირად პოლიტიკურ ინტერესებში, ეს აღარ არის უკვე პოლიტიკა, ეს აპოლიტიკანიზმი. და როდესაც პოლიტიკანიზმზე ვლაპარაკობთ, ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რაღაცა, რომ ეს აღარ არის უკვე საზოგადოებრივი ფორმა ბრძოლის რაღაცა ინტერესებისთვის. ეს არის პოლიტიკანი, ნიშნავს ადამიანს, რომელიც პოლიტიკას იყენებს, საზოგადო ინტერესს იყენებს საკუთარი ფინანსური და მატერიალური სიკეთის მოსაპოვებლად. ამიტომ ჩვენ ვერ განგვისაზღვრია ვინ აკვავს სათავეში და ვინ აკვავს ოპოზიციაში. ჩვენ ჯერ ეს უნდა განსაზღვროთ, უნდა გამოვიდეთ აქ და ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ კარგად ნასწავლი სახეები რა, ვიძახით რომ ხალხი ბრძენია. ხო? მერე ვერ ვისწავლეთ ქართველმა ერმა გარჩევა იმის ვინ არის მთელი უახლოესი 30 წლის მანძილზე. ჩვენ ხო ერთ სახეებს უყურებთ, ჩვენ ხო არა ვართ ისეთ ამათ უყართ რა, არ ვიცი, ახლა ძალიან ევროპელი ტიპები, რა პლურალიზმი, მრავალფეროვნება. შეიძლება მაგ სიტყვას კარგადაც ვერ ვამბობ. არა, ჩვენი პოლიტიკური სივრცე ძალიან მრავალფეროვანი. პირიქით, ძალიან არაერთფეროვანი, ძალიან შავ-თეთრი საზოგადოება გვაქვს. ხო და აი ამან ჩვენ კარგად გაგვაცნო წესით ერთმანეთი ჩემოკარგებო. მე დავფიქრდით ეს ერთი და იგივე ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა როლებს თამაშობენ დღითიდღე. არ უნდა ვიცნობდეთ ამ ხალხს სადამდე მივყავართ? ახლა რა მოგვიტანა ამ ყველაფერმა, ანგაჟირებებმა და ურთიერთდაპირისპირებამ და ბრძოლებმა? გეტყვით რა მოგვიტანა? ამ ყველაფერმა მოგვიტანა ის, რომ ოპოზიციის როლის გამოყენება მოხდა მათთვის. გადახედა აგერ, გასაგები არის რა, ჩვენი ტერიტორია არის, არის ეს ძირძველი ტერიტორია, არის მნიშვნელოვანი ტერიტორია და ყველას აქვს აქ თავისი ინტერესი. ამიტომ ყველა ცდილობს ამ ქვეყნის სათავეში მოიყვანოს ძალა, რომელიც შემდეგ იქნება მის ინტერესების გამტარი. ვერც ერთ სახელმწიფოს ვერ დადებ ბრალს, რომ ეს უნდა, ვერც ერთ ძლიერ სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს მათი ნაციონალური ინტერესია. შენ ნაციონალური ინტერესი არ აქვს. შენ სათავეში გყავს ჩვეულებრივი ქორვაჭარი, რომელიც ბაყბაყნებივით ცდილობს ხელში ჩაიგდოს და ჩაგდებულიც აქვს საკუთარი ჩვენი სამშობლო. აი ეს არის რეალობა, ეს არის ის, რომელსაც ჩვენ თვალს არ ვწორებთ სამწუხაროდ. ამიტომ ჯობია რომ დავფიქრდეთ საერთოდ, საით მიმდივართ, რა მოცემულობები გვაქვს, რა შანსები გვაქვს. ნულოვანი შანსები გვაქვს. ჩვენ გავისტუმრებთ ქართულ ოცნებას და ჩვენ მოვიყვანთ ნაციონალურ მოძრაობას ან მის ანასკლებებს. და ძალიან ბევრ ახალგაზრდას შეიძლება ეს გულზე მოხვდეს ჩემი სიტყვები, მაგრამ ეს რეალობა არის. იმიტომ რომ დღეს თუ მე ვინმეს უყურებ, ეს არის კარგად ჩასაფრებული ნაციონალური მოძრაობა, როგორც მაგათ ჩვეოდა ცხვის ზურგს უკან. როგორც 2008 წელს ჩვენ ზურგს აეფარნენ ეს ნაძირლები. როგორც ამათმა ჩვენ სერჟანტებს, ოფიცრებს, რიგითებს მოპარეს იარაღი და რუსებს თავისი ჰქონდათ ნაჭამი და წაღებული ჩვენი ქვეყნიდან მაგომის დროს და ამათმა კიდე ჩვენ მოპარეს იარაღი და რუსებს დააბრალეს და მიწაში დამარხეს. დღევანდელი დღისთვის. იმიტომ რომ ადრე თუ გვიან რომ დაჭერდეთ ხელისუფლება და იბრუნონ. და არ იციან ეს დღევანდელმა ხელისუფლებამ, როგორ არ იციან, ყველამ ყველაფერი იცის. გუშინ წინ რომ ნაცი იყო ეს დღესピრ წავარდნილი კოცი არის. ერთმანეთში გადავიდნენ, გადმოვიდნენ, აირიენ, ვერ გაიგებ ამაცას, ვერაფერს, ცალკე დარჩა ხალხი. ცალკე დარჩა ერი, ცალკე დარჩა საზოგადოება. სწორედ ამას ვლაპარაკობ მე, სწორედ ამაზე მტკივა გული მე. ეხლა შეხედეთ რა ხდება რა. ესე იგი, მსოფლიო ეკონომიკურ ბირჟაზე აი ამ პროცესების გამო ქვეყანაში რაც წავიდა, კიდა და არც აქამდე არ იყო დალხენილი ყველაფერი, მაგრამ პირდაპირი დარტყმა
ამან პროცესებმა გამოიწვია საქართველოს ეკონომიკაზე, არა ბიძინა ივანიშვილის ეკონომიკაზე რა. ბიძინა ივანიშვილის იმდენი ფული აქვს ნებისმიერ პოლიტიკოს საქართველოში იყიდის და გაყიდის. ნებისმიერ პოლიტიკოს ამ კანონზეც ვილაპარაკებ კიდე. რატო ხდება ეს მანიპულაცია? მე ამას დავარქვი მანიპულაციები რა. ესე იგი 1 დოლარი ლამის 3 ლარი გახდა ქვეყანაში. და ევრო უფრო მეტი. და ახლა როგორ გგონიათ თქვენ ვისაც პენსიები აქვს მიღებული, ვისაც შემწეობები აქვს მისაღები, ვისაც ინვალიდობის პენსიები აქვს, ვისაც ვეტერანის ეგრეთ წოდებული 100 ლარი აქვს მისაღები, რა იქნება ამ თანხების ყიდვის უნარიანობა საქართველოში, როცა საქართველოს ტუალეტის ქაღალდს ვერ აწარმოებს? ეს არის ცალკე ფაქტორი. მე არა ვარ ეკონომიკის ექსპერტი. მე ვერ ვილაპარაკებ იმაზე, როგორ და რამდენი ხანი დაიკავებს ქვეყანაში ეკონომიკური მარაგი მოსახლეობას, ამ განიავებულ მოსახლეობას. ჩვენ ძამძიმე მდგომარეობაში ვართ. დემოგრაფიას რაც შეეხება, 2.800.000 კაცია ქვეყნიდან გაღარილი. კიდა პოლიტიკური ნიშნით, კიდა ეკონომიკური ნიშნით, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. დემოგრაფია საქართველოს მიდის დაუყვას. და მიუხედავად ამისა, ქართველ ერში, სადაც მეორე გვარი ორი ცხოვრობით არის მამიდოვი, პატივისცემა ნებისმიერი აზერბაიჯანელის მიმართ. მაგრამ მე მინდა საქართველოში მეორე გვარი იყოს ქართული რა. აი, როდესაც აზერბაიჯანში მეორე გვარი იქნება ქართული, შეიძლება მაშინ მივესალმო საქართველოში უცხოტომელთა ესეთ სერიოზულ პროგრესს. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვაზროვნებ, როგორც ჩემი ქვეყნის პატრიოტი და მე მინდა, რომ საქართველოში მეორე გვარი იყოს ქართული. ამას ნაციონალიზმი დავლაპარაკობ. თუმცა მიუხედავად იმისა, ნაციონალიზმი მე ცოდვად არ მიმაჩნია, ნაციზმი მიმაჩნია ცოდვად. ზოგადად ვლაპარაკობ ამას როგორც ფაქტორს, როგორც ბერკეტს ჩვენი ერის რეგრესის. ამას უნდა ადამიანი, რომელიც სწორად გაიაზრებს. პრობლემა არის კულტურულ საკითხებთან დაკავშირებით. პრობლემა არის ქართულ ენასთან დაკავშირებით. არ მიდის ქართული ენის სერიოზული, როგორ გითხრათ, განახლების, კულტურული დაცვის, ახალგაზრდებთან სწორად მიტანის პროცესი. არ მიდის ქართული ენის დაცვის პროცესი. ნებისმიერი ტრიბუნა, მათ შორის პოლიტიკური ტრიბუნები გამოყენებული არის როგორც ქართული ენის დაკნინების, დამცირების ელემენტები. პრემიერ-მინისტრი, რომელიც დღეს ყავს, ფართოდ განაცხადა ფართო საზოგადოების წინაშე, რომ მან საერთოდ არ იცის რა არის ეროვნული ინტერესები და ეროვნული ცნობიერება. ის ხშირად იყენებს სიტყვებს, როგორც არის, მე არ ვიტყოდი ლათინური, ესა პირდაპირ ინგლისური სიტყვები, როგორც ლუზერები. ანუ რაში არის პრობლემა? მე ვერ უყურებ, რომ ამხელა თამდობის პირმა თქვას, რომ დამარცხებულები იხმაროს ქართული სიტყვა. მას ამის სურვილი არ აქვს. ის ამითი თითქოს და ეგრეთ წოდებულ საკუთარ IQ-ს, ქართველებს უფრო კარგი შესატყვისი გვაქვს. ინტელექტუალური ცნობიერებაა ეს IQ-ი, იზომება და მე უყურებ ესეთი ქართველი მეცნიერის გამოსვლას, რომელმაც ილაპარაკა ფიზიკოსია, ის ბიჭი გვარი აღარ მასოს სამწუხაროდ რა, ძალიან ცნობილი ფიზიკოსია რო, და არ ამგონია მე კობახიძეს იმაზე დიდი ცნობიერებით ინტელექტი კონდეს, როგორც IQ თვითონ ამბობს, ხო? ძალიან სწორად ილაპარაკა იმ ადამიანმა, რომ ადამიანების გონებრივი ინტელექტი მათ ემპათიაშია, მათ უნარში ერთმანეთის გვერდში დგომის, რომელიც დღეს ქართულ საზოგადოებაში არც ერთ ეშელონში არ იგრძნობა. და იმიტომ არის გრძნობა, რომ არსად არ არის სახელმწიფოებრივი შრე გატარებული. აი ეს არის პრობლემა. იმიტომ რომ ამათ ყველა შვილებს უნდათ რომ განათლება მიიღონ ევროპაში, განათლება მიიღონ ამერიკაში. არა მარტო ყოფილი ნაცების შვილებს, რომლებიც ზოგი იქ არის დაბადებული, მოქალაქეობაც იქ აურიათ. არამედ მოქმედი კოცები შვილებს, აი როგორც არის ხარიბაშვილი მაგალითად. რატო? როდესაც პრემიერ-მინისტრი ხარ, როდესაც ოპოზიციის წარმომადგენელი ხარ,
როდესაც პირდაპირაგაქ შეხება შენ საზოგადოებასთან და შენ წრეებთან, რატო უნდა გქონდეს იმისი სურვილი, რომ შენი შვილი გაიყვანო საზღვარგარეთ და ასწავლო მას? თუ შენ ნდობა გაქვს იმ სისტემის, სადაც შენ მოღვაწეობ. მაგრამ არა, რეალობა რა არის, იცი? ხო, რეალობა ის არის, ჩემო კარგებო, რომ არავის არა აქვს იმ საქმის პატივისცემა და ნდობა, რომელსაც ეგრეთ წოდებული პოლიტიკანები ჩვენს ქვეყანაში აკეთებენ. აი ეს არის რეალობა. ხო, მე არ ვიცი აქ კითხოს სამინ ეს ფიზიკოსი რას განაცხადებდა, აკეთებდა პანდემიის დროს, იციო სად იყო, ნუ მე არ ვიცი. პირდაპირ გეტყვი რა და ნაკლებად მაინტერესებს ეს ფიზიკოსი იქნება თუ ის მათემატიკოსი რა დროს რა განაცხადებას აკეთებდა რა. მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ იმისი ინტელექტუალური შესაძლებლობები კობახიძეზე გაცილებით უფრო დიდია რა და მე იმაში ნამდვილად ვეთანხმები, რომ ადამიანების უნარი ინტელექტისა და მაღალი შეგნების არის ერთმანეთის გვერდში დგომა. არ უთქვია იმ ფიზიკოს მანდამაინც ასეთი მორალი. თუ გაინტერესებს, თუ შენი ქვეყნის პატრიოტი ხარ და შენ რელიგიას პატივს ცემ, ხო, მაშინ ქრისტეს მორალითაც ასე არის რა. ჩემო კარგო, მე არ გედავები შენ არაფერში, ვინც ახარ, მაგრამ არსებობს ის, როცა საწინააღმდეგო აზრის მიუხედავად მიუღებლობისა მისი პიროვნების, თუმცა რომელი საუკუნეა რა, ადამიანებს ერთმანეთის მიმართ გაცილებით დიდი მიმღებლობა და პატივისცემა უნდა ჰქონდეს. ამ შემთხვევაში არ იქნება ნაცი და კოცი. ეს მოსპოს მარტო ურთიერთდაპირისპირება, სხვა ვერაფერი რა. ხო, სწორი თქვა, განატყვილი თქვა რა. მე ვიცნობ კაცო, ახლობელი ახლობელს არ უდგება, გვერდზე ქართველი ქართველს კი არა რა. პირიქით, ერთმანეთს როგორ ჩავარდებიან, როგორ პრობლემებში იქნებიან, როგორ გადაუბრუნდებათ. ხეთქით, ამა ამაზეა, ამაზე ოცნებობენ რა ბევრი. აი ეს არის რა, ერთმანეთის უბედურების მუხარული გახდა უამრავი დღეს საქართველოში. ამაშია ლაპარაკი, ამიტომ მოგვერევა ჩვენ ნებისმიერ დაწყებული საკუთარი ხელისუფლებიდან დამთავრებული იმ ოპოზიციამდე, რომლებსაც ხელისუფლებაში თვითმიზნად აქვს დასახული მოსვლა. მეტი-მეტზე გერაფერზე არ ვლაპარაკობ. მე ზოგი 9 წელი, ზოგი 12 წელი და ასე შემდეგ. ასე შემდეგ. იმიტომ რომ ყველას უყვარს ხელისუფლების თკბობა. მაკიაველმა თქვა, რომ აბსოლუტურად რომელ საუკუნეში თქვა, ხო? რომ ხელისუფლება რყნის და აბსოლუტური ხელისუფლება აბსოლუტურად რყნის. რა ეთანხმებით ამას? მოვიდა ხელისუფლებაში, დაჯდა ესიამონა. იკადრა ყველაფერი იქ რო დარჩენილიყო, დღეს კადრულობს კიდე ყველაფერს, რომ იქ დარჩეს. რატო? იმიტომ რომ შენ მიეცია მის უფლება. შენ შენი საქმე არ გააგებე, შენი სიტყვა არ თქვი. მართალი ეხ გადაარქვეს საქართველოს რესპუბლიკა არ ქვია, მაგრამ ზოგადად, ხო? რესპუბლიკა ნიშნავს საერთო საქმეს. არის შენი ქვეყნის საქმე, შენთვის საქმე? არ არის, არ თვლი შენ მასე. უკეთეს შემთხვევაში შენ მასე არ თვლი. იმიტომ რომ შენ გონია, რომ შენი ღობის შიგნით რა ცხდება, ის არის მარტო შენი საქმე. ეს არ არის საქმე. ეს არ არის ყველა საქმე. ეს არის მარტო შენი საქმე, შენი ღობის შიგნით რა ხდება, მაგრამ შენ თუ გინდა რომ ღობი გქონდეს და ერქვა შენი, მაშინ უნდა დაინტერესდე შენი ღობის მიღმა რა ხდება. მე კონკრეტულ ადამიანს არ ველაპარაკები, ესა ზოგადად სახელმწიფოებრივი ცნობიერების ამბანა. ან გაიგებ, ან არ გაიგებ, ან დაეთანხმები, ან არ დაეთანხმები რა. ეს ის კი არ არის, რომ მე კაცარავას გალახო გამიხარდა რა. მე არ გამიხარდა ის, როგორც მოქალაქის მოექცენ, თორემ შეიძლება კაცარავა გასალახი კი არა მოსაკლავი იყოს, მაგრამ მე როგორც მე სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანს, მე არ უნდა გამიხარდეს რა ადამიანის ასე მოქცევა. თუ მე აღიარებული მაქვს იმ ნორმებში ჩემი დეკლარირებული სახელმწიფო, რომ ადამიანის უფლებები ჩემთვის ყველაფერი, თორემ მაშინ იცი რას გეტყვი? მოდი მაშინ ვაღიაროთ როგორც ჩრდილო კორეა, როგორც ირანი და კი, კონდეს ესეთი სახელმწიფო და დავაკანონოთ ადამიანების მკვლელობა, ადამიანების დასჯა და ვიღაცას მოსწონს, შეიძლება ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ეს ჩვენთან იქნება კანონი და კანონზე მაღლა ვერ დადგება ვერავინ რა. ჩვენ რას ვაკანონებთ? როგორ სახელმწიფოს ვიღებთ ამაზე ალაპარაკ? როგორ სახელმწიფოში გვინდა ცხოვრება? თუ აცხადებთ ჩვენ, რომ არ გვინდა ძალადობრივ სახელმწიფოში ცხოვრება, ხო? იმ შემთხვევაში მაშინ არ უნდა გვიხაროდეს ეს რა. და იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ კი ჩვენი სახელმწიფოში, ვიცხოვროთ იქ როგორც ირანშია და ასე შემდეგ, კი მაშინ რა პრობლემაა, მივცეთ ამას კანონის სახელად, თქვათ რომ მოგწონთ თუ არ მოგწონთ, ეს არის კანონი. და მე არ ვთვლი რომ ქართველებს ასეთ სახელმწიფოში უნდა ცხოვრება რა. ახლა რა შეიძლება მოკლედ ვიტყვი რა, აი ამ ეგრეთ წოდებულ კანონთან დაკავშირებით რა. მე ჩემ გამოსვლებს, ჩემ საუბარს ვერაფერს ვერ დაუმატებ, ვერაფერს ვერ
გამოვაკლებ რა, არიან ისეთი ანგაჟისტები, როგორც არ არაფრის მოცემი ტიპები რა, ჩვეულებრივ საზღაიროჟები, ხუხაშვილები და ანადოლიძეები და კიდევ ესეთი მიქსები, რომელიც ყველა ხელისუფლებაში იყვნენ და ყველა ხელისუფლებაში ცდილობენ ყოფნას და ესეთი მედროვეები ყოველთვის იქნებიან მანამ სანამ საზოგადოება არ იქნება თავის სიმაღლეზე რა, გულახდილად გეუბნება მანამ სანამ ახალგაზრდებს არ მიეცემათ იმის საშუალება რა, რომ გეოპოლიტიკურად იაზრონ რა. ეგ არის მთავარი. ეხა მე რისი მიშენია? გულახდილად კითხვი თამას რა. მე მიშენია ანარქიის. და ანარქია რა არის? ახლაც ანარქია. არც ამას არ დაგიმალავთ რა. ეს არის ჩვეულებრივი ანარქია, მაგრამ ტოტალური ანარქია, რომელიც შეიძლება ისეთ განუკითხაობაში გადაიზარდოს, რომ აგრესია გახდეს ჩვეულებრივი დღის წესი. მკვლელობები პადიეზდებთ, ამ მკვლელობები ქუჩაში, მკვლელობები მანქანებში, მოტოციკლეტებიდან ჩაცხვლელი ადამიანების. აი ეს გაახვევს ქვეყანას სამოქალაქო ომში. არ დაჭირდება ნებისმიერ დაინტერესებულ ძალას ამ საზოგადოების დამარცხება, თუნდაც 2-3 საათიანი ომით, რომ მე ამას მისცეს სახე, როგორც საქართველოს დაპყრობის, არა ქართველს მოაკლევიებენ ქართველ საკუთარი ხელით. მე მეშინია ამისი. იმიტომ რომ ეს ზიზღი ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ საზოგადოებაში არის ძალიან მოჭარბებულად. და მე ამაზე ვილაპარაკებ, ყოველთვის ვილაპარაკებ ამაზე, ვიღაცა სიამოვნებს, ვიღაცას არ სიამოვნებს, მაგრამ ფაქტია რა, ამ ზვალის წინაშე ჩვენ გავართ როგორც ერი რა. თქონა იქნება ჩემ ბერმა მოიწონოს ეს ვიდეო და გადააზიაროს და გამოიწეროს ეს არქი. არქი, იმიტომ ხომ მე აქ იმედის ტელევიზიის და ამ პოლიტიკური ტრიბუნები რო აქვს რა, ტელევიზიები ქცეული, იმ ხელა გაშუქება არ ამაქვს და ვერ თანხას ვერ გადავიხდი ამ საუბრის გაშუქებაში. ეს არის ჩემი გამოყოფილი დრო ამ საზოგადოებასთან სალაპარაკოთ, იმიტომ რომ რეალურად შევაჯამო ქვეყანაში რაც ხდება, ხდება ძალიან ცუდი რამე. განცხადებები ახლა რაც კეთდება ამ ეგრეთ წოდებულ ქაოსთან, ეს კანონი, როგორც ასეთი რაც არის ალაპარაკები რა. ხო თქვა პლატონმა, ჯერ კიდევ ანტიკურს აბერძნეთში, რა შავქვათ მინდა კანონები, როდესაც ხელისუფლებაში ნაძირლები მყავს, ზუსტად ისეთია რა. დინარაძე, კალაძე, სკობახიძე და კიდევ არ ჩამოთვლი ამათ. სამხარაძე საერთოდ პრიმატი. ხო, გამოდიან ესენ დამასანქცირონ, არაპირველად მე დამასანქცირონ, არა ასე მიქნან ისე. ფაქტი არის ესეთი რა, რომ იცოდეთ რა, ივანიშვილს აქ შეჩერებული თავის ანგარიშებზე წვდომა. რატო? იმიტომ რომ ივანიშვილის მიმართ ნდობა ნულოვანია. და ეს არის გეოპოლიტიკური მოთამაშე და გათიშეს ის ბუროტის საქმეების გამკეთებელი კაცია. ესეა. ეს კანონი ბიძინა ივანიშვილს კი არ აწყობდა. ეს კანონი არის პასუხი იმ საზოგადოების მიმართ, ვინც მისი ფული გაყინა ევროპის ტერიტორიაზე. აი ხედავთ, მე რა შემიძლია? გარდა რეალობაში რა არის ამ კანონით? ივანიშვილი დაუპირისპირდა იმ ქვეყნების რეალური გავლენის პერსონებს, ვინც საქართველოში ქმნიან პოლიტიკურ ფონს. თავიანთი აზრით ქმნიან, თორე ისინი არასდროს არ ქმნიდნენ საქართველოში პოლიტიკურ ფონს რა. არასდროს არ ქმნიდნენ. მაგრამ ივანიშვილმა უთხრა, მე ვიცი ესენი სად არიან. და წარმოუდგენელია, რომ მას ეს არ ცოდნოდა. ესეთია სიმართლე. ამ კანონის შემოტანას ჩვენი სახელმწიფოს დაცვისთვის, სიმართლისთვის და ასე შემდეგ არანაირი კავშირი არ აქვს. და ზოგადად კანონი რამდენად ჯანსაღია, ზუსტად ისეთი ჯანსაღია, როგორც არის ივანიშვილი. და როგორსაც მაგალითად სააკაშვილი ღებულობდა, როგორ კანონებსაც, როგორიც იყო მაგალითად საზღვაო ფლოტის სამხედრო საზღვაო ფლოტის გაუქმება, როგორც მიიღო სააკაშვილმა. ჩვენ ლამის იმ ტერიტორიის ნახევარი გვაქვს ზღვა, რაც ხმელეთი გვაქვს
მაგრამ სააკაშვილმა ერთი გააკეთა ინიცილება და გააუქმა საზღვაო ფლოტი და ამ რეალური სანაპირო დაცვით ჩვენ სამხედრო გემის მიდევნების უფლება არ აქვს, რომ დაარღვიოს ჩვენი ტერიტორიული წყლები. და ეს ჩვენი ტერიტორიული წყლები გახდა ნარკოტიკის, იარაღის და ათასი საზიზღრობის გადაზიდვის და გადმოზიდვის ტრანზიტული მარშრუტების შავი ხვრელი. მაგრამ ამაზე არავის არავინ არ ლაპარაკობს, რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ეხება საქართველოს. და საქართველოს დამცველი გულშემატკივარი არ აქვს. მოდი დავდგეთ, გამოვიწვიოთ ეს კანონი და გადავხედოთ იქ რა გააკეთა, ვინ გააკეთა ინიცირება ვინასეში. როგორი ჯანსაღია რევანდელი განსირობა? მე არ ვიცი, მე არ მინდა შესვლა ამ ჩიხებში. როგორი რაღაცა იცი, აი საბჭოთა კავშირის დროს რა, მეზობელი რომ მეზობელს დაუწერდა, ესა რა ქვია, ჩამშვებ ბარას, რომ აი მე ვიცი, რომ ის ანტიკომუნისტია და კონტრრევოლუციონერია და ამ დროს შევიდა და ინგავედა და მოუთმარდა დედისტრაქტ გადაასახლება. აი ესეთი ვარიანტია რა. ზუსტად ესეთი სარკული მოცემულობა არის. და ეხლა თქვენ რომელს გგონიათ თქვენ? აი რომელ ჩამოყალიბებულ ადამიანს გგონიათ თქვენ, რომ ივანიშვილი ამ ყველაფერს იჭერს კბილებით, იმიტომ რომ სახელმწიფო ადარდეებს? ერთი წამი არის ფიქროთ, ეს არის ფარდის მიღმა კულისებში ვაჭრობა საკუთარი თანხების დაბრუნებისთვის. ადამი ბრუნებს ჩემ თანხებს, მაშინ მე ჩემ გუნდს ვთხოვ და გავაწვევიებ კავს. არ დამიბრუნებთ ჩემ თანხებს, მაშინ ამ ყველაფერს გავაკეთებ და გავსხრეს თქვენ ხელებს საქართველოში. და რეალურად ეს ხელები ისედაც გასხრესილი ტიპები იყვნენ. ახლა ვის უნდა, ვის გონია რომ აი პატარა იაძალა არის? ვის გონია რომ აი იქ რაღაცა როჟები რო არის? ან თქვენ რომელს გჯერათ რომ ეს ალტინფორო შექმნა რა უშიშროება, მეს გგონიათ რომ ესე ბუნებაში სოკოსავით ესე ავტონომიურად გაიზარდა. ე არა, ეს შექმნა ივანიშვილმა და შემდეგ გააუქმა რომ პარიტეტი ახლა ძმაო დაცულია, მე არც პროჭების პარტია არ მინდა პრორუსების და ნუ არც იქით პროევროპელის, მე სუფთა ქართველი ვარ. ქართველი არა, ჩემი ბალაღარა. ძლივს ლაპარაკობს ქართულად. პრობლემა კი არა მაქვს, კაცო, სწორად გამიგეთ რა. რას ფიქრობთ, რა მოხდება არჩევნებზე? აქამდე რაც ხდებოდა, ის მოხდება არჩევნებზე. გამოიმარჯვეს ბძინა ივანიშვილი, ესენი დაუწყებენ მიწიდან იმ იარაღის ამოთხრას, რაც ჩვენ მოგყარეს 2008 წლის ომის დროს ჯარისკაცებს, ოფიცრებს და სერჟანტებს ეცდებიან სამოქალაქო ომს და მერე აღება და შემოვა ჩვენი მეზობელი სახელმწიფო. როგორც აქამდე შემოდიოდა რუსეთი და იტყვის მე ჩემ რეგიონში არ მაწყობს არეულობა და რა თქვენ გონიათ, ეხა ტერიტორიები გვაქვს დიდი გაშლილი, რომ ან ტანკმა ან ნებისმიერმა საარტილერიო დანაყოფმა რაღაცაში 2 საათში გააჩერებენ საქართველოს აქტივობას და სახელმწიფო ებრიობას, დასვამენ ნამესტნიკს და დამთავრდება ყველაფერი. ეს იქნება. მე ამის მეშინია, მე ზუსტად აქეთკენ მიმყავდა, ჩემო უქრო ლაპარაკი, შეკითხვებს სვამს, ეხა სახელებს აღარ კითხულობთ. ხო, აი ეს ამაზე მაქვს მე ლაპარაკი და ზუსტად აქეთკენ მიმყავს, რომ პროვოცირება რა. როდესაც ხდება ანტისახელმწიფო საკითხები, იქნება ეს კაცა რა, ვა იქნება ეს სხვა, თუ იქნება ეს სხვა. ამას ჭირდება ადგილობრივად პასუხის გაცემა და საზოგადოებას ეს არ ესმის. არ შეუძლია მაგალითად ადამიანს ასე სიღრმისეულად ჩაიხედოს საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების ბედში გეოპოლიტიკურად განსაჯოს ეს ყველაფერი, თუ არა აქვს მას სპეციალური აღზრდა, სწავლა, განათლება და ანალიტიკის უნარი. ყველას ეს არ აქვს. მე ახლა აქ თავს კი არ ვიკიპ. მაგრამ გარკვეული საკითხების მიმართ მე რეზისტენტული ვარ. ეს ყველაფერი მე ცხოვრებამ მომიტანა, ესე როგორ ვიყო რა. როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან? როგორ გამოვიდეთ? მე გიწყვეთ როგორ გამოვიდეთ. მაღალი საზოგადოებრივი შეგნება არის საჭირო. აი აქციებზე, თუ ეს არის ჯანსაღი აქციები, აი ყველანაირად უნდა იქნას განეიტრალებული ნაციონალური მოძრაობის როლი რა. თუ ნაცები იქედან განეიტრალდებიან აი გულახდილად გეუბნებით რა, ყველაზე კარგი ვარიანტი რატო იქნება, იცით, ჩემოკარგებო? იმიტომ იქნება, რომ გაჩნდება საზოგადოებაში იმის ნდობა, რომ ხალხს და სამოქალაქო სექტორს მართლა რეალობაში შეუძლია მართოს ყველაფერი რა.
და ეს ტიპები ახლა ეს კინწურაშვილები მაგალითად რამდენიმე მოწოდება გავაკეთე და ეხმაურება ამ საკითხს ვიღაცა კინწურაშვილი რომელსაც თავი გონია სახეობი ხო და გამოიყვანეს ნაცებმა ეს და ახლა ჩვენო ნაცების დროს ყოველას ჰქონდა პრობლემები და ახო ვიღაცასო ნაცების მოყვანა კი არ უნდაო რა ტყუილს ამბობს რა თქმა უნდა ამ ყველაფრის უკან აქ ნაცების ფულია და ხარჯული კაცო ამათი მეპერაშკედე და შევეცი მე აბა თქვენ რა გონიათ ეხლა იქ იმიტომ არიან მოსული პერაშკები რომ დაარიგონ იქ იმიტომ არიან მოსული ხელისუფლება აიღონ ხელში როდესაც ამის ამ ქაოსში ამის შანსი მიეცემათ ეს არის რეალობა ხო მე არ გავექცევი თქვენ შეკითხვას მე გიპასუხებთ ამას გიპასუხებთ ამას უბრალოდ მოდით მივყვეთ ეტაპობრივად რა განვიხილოთ სწორად ის ნიაზადია სამიძე, მიშას წვიმის მუსიკოსი, ის გაბერილი ქალი როა ქათამაძე, ვითომ დიდი პატრიოტი რო. ეგენი ყველა არიან ჰიბრიდული დაჯგუფება, რომელიც იმსახურებიან გარკვეულ მიზნებს ქვეყანაში. ყოველთვის ასე იყო, მაგათ აქ საზოგადოებას ძალიან დიდი ფული მოფარული და როდესაც ისინი ჩანან, თუ როდესაც იწყება საზოგადოების ცნობიერებაზე ჰიბრიდული მუშაობა, ფოტოებით, ვიდეოებით, განცხადებებით, ერთი და იგივე სახეებით დადებითი მხარე რა არის ამ ყველაფრის იცი ესენი წესი ესენი კარგად უნდა იყვნენ ცნობილი საზოგადოებისთვის რა აი ეს ადამიანები თუ გაემიჯნებიან ამ პროცესს და ჩვეულებრივ რიგითი პატარა ბავშვები რეალობაში გამოხატავენ თავის თავს გამოხატავენ და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი პატიოსანი ადამიანია იქ მისული რა დაიღებენ პროცესების მართვას ხელში და ჩვეულებრივ გაცნობა მიიყვანო ადამიანებს გაეროს ერთა გაერთიანების წესდები დააქვთ აჯანყების უფლება აქვთ ქვეყანაში პოლიტიკური ცვლილებების უფლება ეს არის აღიარებული უფლება მათი გაერჩვენ გაეროს ქარტიაში ერთებული ვართ სახელმწიფო გამოსავალი ის არის რომ ძალიან უბრალო ადამიანებმა უნდა გააკეთოს ეს და გამიჯერეთ რა გულწრფელობიდან ძალიან ბევრი რამე გამოდის სწორად არის ალბათობა შეცდომების მაგრამ ამ შემთხვევაში სხვა უფრო მეტი გულწრფელობა გამოიწვევს უფრო სწორ პროცესებზე, სწორ გზაზე სიარული საშუალების მოცემულობას მოგვცემს. ხო და შემდეგი მე ყოველთვის მივესალმები რევოლუციურ პროცესს ამ მდგომარეობაში, მაგრამ არანაცების მიერ. არა პროაქტიული კოცების მიერ, არა მათი ძალების მიერ, კოცები თავიანთ ძალებს ახლა არც გააკეთებიებიან რევოლუციას რა. ბოლო ვარიანტი ამათი არის, რომ ადეკვატური ძალით, ნუ გასცენ პასუხი იარაღით ნებისმიერ აჯანყებულ ტიპებს და ამისთვის ყავთ იქ ხელისუფლების ეროვნული ხელისუფლების დამხობი კობაია კობალაძე, როგორც ნაცებს ყავთ ის დევი ჯანგოდაძე და შეატაკებენ ამ ტიპებს ერთმანეთს და დაიწყება ქართველების ხოცვა. ეს რო არ მოხდეს, ამისთვის არის საჭირო სწორი განცხადებების გაკეთება და საზოგადოებასთან ძალიან ხშირი ლაპარაკი. მე მივიჩნევ რომ დღეს საჭირო საქმეს ვაკეთებ ლაპარაკობ ამას. მე ბევრი დაიწყებს ახლა იმას იმის ლაპარაკს რომ აი შენ თუ შენი ქვეყანა გიყვარს, რატომ არ ახარ აქ, რატომ არ უდგები ამათ გვერდში, რატომ ეს არის ჩვეულებრივი პროპაგანდონიზმი, იმიტომ რომ მე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილეობ, ათეულობით საპროტესტო აქციის ორგანიზატორი. 2008 წლის ომის მონაწილეც ავარ. მე და ჩემი ოჯახის წევრები და ჩემი წინაპრები დაღუპულები არიან ქვეყნისთვის ტერიტორიულ მთლიანობის ომში და ვინც ამას ამბობს, მე არავინ არსა და არცერთ ბარიერთან არ მინახია ომის დღიდან ჩვეულებრივი რიგით მოქალაქის უფლების დასაცავად. და თურმე მე ამ გამოკლებულებს უნდა უხსნა, რომ რატო არ გავხდი ქოცების მსხვერპლი და რატო გადავირჩინე თავი, ამაზე ბოდიშები უნდა ვიღადო თურმე, აი ბოდიშები თქვენ. სიტყვას ამ საუკუნეში გაცილებით უფრო დიდი ძალა აქვს ვიდრე ხმალს ამწუხაროდ რა. ან როგორ უნდა მოხდეს გუწფელი ადამიანების მოყვანა, რადგან შენ კარგად იცი ჩანასახი ჩანასახში კლავენ ეროვნულად მოაზროვნე ადამიანებს. როგორ რანაირად ქნა მომეს ეს თქვენი შეკითხვის არსი,
რა არის იცი, ჩვენ ადამიანებს გულახდილად გეტყვით რა, ეს ცხოვრება არ არის მარტო ანალიტიკა, არ არის მარტო რაღაცა წესი ადამიანური დადგენილი რა. თუ რაღაც არ არსებობს, მოწამსი, ყველანაირი ადამიანური წესი და ადამიანური ანალიტიკა და მცდელობა განწირული არის უბედურებისკენ, ჩემო კარგო. თუ ჩვენ გავემიჯნებით, როგორ გითხრათ ახლა ჩვენ ისტორიას, ჩვენ სარწმუნოებას, მე ყოველთვის მჯერა ასეთი ლოგიკით ჩვენ რომ მივყვეთ ამას, ხო? გულახდილად კი, მაშინ არ უნდა ვიყოთ საერთოდ მოსული. იცით რამდენი ერია დედამიწაზე და მე ბელეტრისტიკაში არ გადამყავს ეგ ლაპარაკი რა. რომელსაც ენაც აქვს, სარწმუნოებაც, მაგრამ ტერიტორია არ აქვს. არ გვინდა იმის ძახილი, რომ დაპყრობილი ვიღავით, დაპყრობს. ხო, ну ასე იყო ჩვენი ზოგს მაგალითად ტერიტორია არ აქვს საერთოდ. მაგრამ ღმერთს უნდა ასე რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი ტერიტორია. კონდეს ჩვენი ენა, ჩვენი მამული, ეს არ არის მარტო. ეს არ არის მარტო ლაპარაკი რა, ეს არის შეხსენება იმ რეალობის, რა გვაქვს და რა გაგვაჩნია. და კი, რა თქმა უნდა, ჩანასახში ვიკლო. თქვენ რა გონია, შაჰაბასის დროს არ კლავდნენ ჩანასახში ქართველს? თქვენ რა გონიათ, ამაზე მძიმე ვითარება ქართველს არ ქონდა? ქვენ რა გონით ამაზე დაგსაქსულიათ, აბა რა ქშველი და რას მოვყავდით? მძიმეა ვითარება კი. დღეს საპატრიარქო იმაზე მეტი გაყიდულია, ვინრე ხელისუფლება, მაგრამ საპატრიარქოში მარტო ხო არ არის ის ღმერთი და ლოცვილი რა? და ჩვენი ერის ბედი და გზა მარტო მაგათ ხელში ხო არ არის რა? აი ესე უნდა მოხდეს, უფლის მადლით და დიდებით უნდა მოხდეს ყველაფერი. იმიტომ ერი ვართ, ჩვენ ერი. და იმისთვის რომ ერი აზვერდეს, უნდა ვილაპარაკოთ სიმართლე და ერი თავის გზას გააკეთებს. ისეთ ადამიანებში აანთებს უფალი სიმართლის სანთელს ჩვენ რომ არ ვიცნობთ. ჩვენ რომ არ ვიცით. ჩვენზე უფრო წმინდა და სუფთა ადამიანებში. ჩვენ თითეულმა ჩვენგანმა უნდა გავითაპისოთ ეს ყველაფერი. ჩვენი ვალია რომ ვილაპარაკოთ სიმართლე. და სიმართლის ლაპარაკი სწორედ რომ ეშინია დღეს. საქართველოს ჩემო კარგებო. ამიტომ ჩვენ ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთოთ, უფალი თავისას იზამს. მაგრამ არ არის სიძვა, სიყვარული და ეშმაკი უფალი არ არის, აი ნამდვილად ის უნდა ვილაპარაკოთ რა. კიდევ ამბობ, ეს სიტყვა ბელეტრისტიკა არ არის რა. ხიდაშელი არ არის ქვეყნის პატრიოტი, არც უსუფაშვილი არ არის, არც ანადოლიძე არ არის. აი ძალიან ვისაც უნდა რეალო, არც ალასანი არ არის, არც მისი ძოლი და არ არის, არც კაბესელი არ არის. და ვიღაცა მეტყვი, შენ არავინ არ მოგწონს. შენ ყველას აგინებ. ბიჭო, მე ვლაპარაკობ იმას, რასაც ჩემი გადმოსახედიდან გეუბნებით რა. სახელმწიფოებრივად რო ვიაზრონო, როგორ უნდა მომეწონოს ახლა ეგეთი ადამიანები? ჩამოგითვალოთ მათი ცოდვები? მე ის კი არა ვარ აქვე ანგელოზე, რომ ვიღაცას ცოდვები უთვალო და იქეთ ეშმაკმა თავისი უბედურება უძახოს. უბრალოდ მე მოქალაქე ვარ და აი მათი ორპირობის გამო მე არ შემიძლია ამ ადამიანებს დავარქვა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები. მომწონს რას ნიშნავს ჯერ ერთი რა, ვიღაცა ცოლად კი არ მომყავს. შვენი ერი ცოლი და შვილი მყავს მე. მაგრამ როგორც მოქალაქის, ხო? ჩემთვის რაღაც არის მისაღები, რაღაც არის მიუღებელი, ხო? გამოდით ამ როლიდან, რაღაცა რომ უნდა მოგეწოდოთ პოლიტიკაში. პოლიტიკოსი უნდა გჭირდებოდეს იმისთვის, რომ სახელმწიფოებრივი და ეროვნული მიზნები გაიტანოს. შენ ის უნდა დაიქირაო. და როდესაც ცდება ეს ყველაფერი რაღაცა კურს და რაღაცა ლოგიკას, ხო? ამ შემთხვევაში უნდა დაიწყო მოქმედება იმისთვის, რომ ყველაფერი დაუბრუნო ფორმას. აბა რა არის კონსტიტუცია თუ არა ეს არის შეჯამება, ანუ შენი გამოხატულება, შენი ეროვნული წყობისა, ეროვნული საზრისისა, ხო? წინასწარ უმთავრესი კანონია შენი შეთანხმებებისა, ხო? ჩვენ თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფოც არა ვართ. ამიტომ გეუბნებით, რომ მე მივესალმები რევოლუციას რა. ბიჭო, თუ ნაციონალურ მოძრაობას, თუ ამ კონგლომერატს მასთან აფილირებული ნაძირების, აქ იმის განცდა, რომ
გამოიყენებს სათავისოდ ამ ქაოსს, ხო? ქართველებს არ უნდა კონდეს იმის განცდა, რომ მის ტერიტორიაზე მის თავს რეალობაში შეხედავს და გააკეთებს ყველაფერს ისე, როგორც არის საჭირო. ვინ არის დღეს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე საქართველოს სვამს ბატონი შეკითხოს, კი გაურია, მგონი გვაუგვარად. არ ვიცი ბატონი ხარ თუ კალბატონი, მაგრამ კარგი შეკითხვაა. ძალიან ცოტანი არიან, მაგრამ არიან. არის სახელმწიფოებრივი აღზრდის მხრიდან გამოვლენილი ცოდნა, რომელიც ბაზისად, რა თქმა უნდა, იტოვებს ამ ასპექტს, მაგრამ არიან უბრალო ადამიანები, რომლებსაც ოჯახიდან მოყვებათ ყველანაირი აკადემიური ცოდნის მიღების გარეშე სახელმწიფოებრივი აზროვნება, ჩემო კარგო. და არა იმათ მიერ, ეხლა დღეს უნივერსიტეტებში ძუძუები რო გაიშიშვლეს, თავებს რო პროფესორებს უძახიან, თინა რაღაცა რაჯერ რაგვარია, მომიტევეთ რა, ამდენი დიოც მე ვერ მახსოვრებ რა, უფრო სწორად არ ვაძალებ გონებას, რომ ეს იდიოტური გვარები და სახელები დავიმახსოვრო. ჩემი ცხოვრების გზიდან გამომდინარე საკმაოდ ბევრი რაღაცაზე მომიწია ჩემი გონების დაძაბვა. მით უმეტეს უცხოეთში აგერ იძულებული გავხდი მეოთხე ნამესწავლა. ხო და გულახდილად გეუბნებით ამას, რომ ეს გახდილი ქალი, რომელიც თავს აცხადებს თურმე პროფესორი ყოფილა და დოქტორი ყოფილა კაცო, პლუს ამას რა. ხო და ლექტორი, დოქტორი, ეს ჩახდილი, გახდილი ადამიანები, ეს საზღარი არსებები და ინდონეზია გარყვნილი ეს აკადემიური სივრცე. მე ნაკლებად, აი პირდაპირ გეტყვით დღევანდელი გაგებით, სადაც ბერძენი შვილები, აი ეს ტრაქჩახტილი, ტრაგახტილი ქალები აწოდებენ იმას, რა ქვია, სტუდენტებთან ურთიერთობენ და აწოდებენ რაღაცა ბჭყალებში ცოდნას, ეგრეს წოდებულს რა. მე მივიჩნევ, რომ ეს სიბრძნე კი არა მიწოდებული, ესა შხამი მიწოდებული მათთვის. მე ხარ როგორ გგონია თქვენ, მე ჯერჯერობით ვფიქრობ, რომ შემრჩა რაღაცა ლოგიკის უნარი. უკაცრავად რაღაცას. შემრჩა რაღაცა ლოგიკის უნარი, მე ვფიქრობ რა. ხო და ნუ ახლა ვერ გეტყვით რა. ფაქტიურად კალმა რა გააკეთა ისე ამ პროფესორმა, ეგრეს წოდებულმა რა, გაიშიშვლა ზურგი, ფაქტიურად გაიხადა, მოაბზიკა ტრაქიებს და ეუბნება, რომ ესა პროტესტის ფორმა. მე გავიზარდე ძალიან კონსერვატიულ ოჯახში. ხო და მამა ჩემი ცხონებული დაკავებული იყო ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის, ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის, იგი და სამი წელი მე ეს ვერ გამსახურდი ამ განთავისუფლა, რა თქმა უნდა. რომ შეიცვალა, რა თქმა უნდა, საბჭოთა რეჟიმი. ხო და ჩემ ოჯახში ყოველთვის მოდიოდნენ ისეთი ადამიანები, მწერლები, ლიტერატურები, მხატვრები და თვითონ მამაჩემი ჩალანუცუბიძის მოსწავლე იყო. მე არ ვიცი, როგორ დავეცით ჩვენ. არა, განადგურება უკვე ჩემ დროსაც იყო რა. უმაღლეს სასწავლებლებში მეკრთანეობა, მამაძაღლობა და ასე შემდეგ, მაგრამ მე ცოდვას ვერ ვიტყვი და მე უფასოდ დავამთავრე სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჩემთვის ფული არავის არ მოუთხოვია, შენ გინდა თუ არა ფული უნდა მოიტანო ნიშნის გულისთვის. იყო კატეგორია, ვისაც ის ფული მიქონდა იქ, მაგრამ თუ ისწავლიდი, შენსაც არ დაგიკარგავდნენ და ახლა დღეს შეიძლება მე რა თქმა უნდა სრული ინფორმაცია მაქვს ამისი, მაგრამ რომ უყურებ რა იმ აკადემიური მეცნიერული სამყარო, რომელიც შექმნა დაწყებული შალონ ზუბიძემ, კორნელი კეკელიძემ, მაგაკიშანიძემ, ივანე ჯავახიშვილმა და მერე უყურებ, აგერ არ ვიცი ახლა ვერ ვიტყვი, ილიამ უნით წოდებული უნივერსიტეტში, ეს ახლა კაი ქალია, ნუ რუბენსის ფორმების ქალი რო იხდის და პორნოგრაფიულ პოზაში დგება. ხო და ნუ ისეთ პორნოგრაფიულ პოზაში დგება ნებისმიერ სოციალურ სივრცეში მისი ფოტო რო განათავსო, ცენზურას მოგცემს. თორე მე ახლა გულახდილად გეტყვით, მხატვრობში გაზრდილი, მოქანდაკეებში გაზრდილი ადამიანი ვარ და ნამდვილად გეტყვით, რომ ესთეტიკის უნარი მაქვს, მაგრამ როდესაც ეს პორნოგრაფია და ეროტიკა შემოდის საზოგადოებრივ ცნობიერებასთან,
ჩემთვის ეს უკვე არ ხდება რაღაცა მაინდამაინც სასაცილო საკითხი რა. გულახდილად გეტყვი და აი ზუსტად აქ უყურებენ ჰიბრიდიკას. როცა არ არსებობს სახელმწიფოში სპეციალური სამსახური, რომელიც უწევს ადამიანის საზოგადოების ცნობიერების მონიტორინგს, რამე ხო არ მოქმედებს მათზე, ან ამაგზნებლად, ან დამაზიანებლად, ან მათი სიმშვიდის დასარღვევად რამე სპეციალური შემაშფოთებელი ხომ არ არის? ძლიერ სახელმწიფოებში ასე ხდება ეს საზოგადოების ცნობიერების დაცვა, მით უმეტეს მასობრივი საშუალებებით, არათუ სასწავლო სისტემებში, როგორც მიეწოდება. ამიტომ ის საკითხი, რომ სკოლებში მოხდება ამ ახალგაზრდების საზოგადოებრივი აღზრდა, გამორიცხული ისევ ოჯახებში, ისევ ოჯახის წევრებთან, ისევ ურთიერთობით, ისევ ქართლის ცხოვრებით, ძალიან მძიმე ცხოვრებით ჩვენს ეპოქაში, რომელსაც ებრძვის ტელევიზია, რომელსაც ებრძვის მასობრივი მაუწყებლობის საშუალება. თანამედროვე დროს უკვე გაზეთს აღარავინ აღარ კითხულობს ძველი თაობის კარტ. დღეს სამწუხაროდ ჩვენ ჩავარდით ისეთ მდგომარეობაში, რომ უამრავმა მათგანმა წერა კითხვა არ იცის. და არა მარტო უამრავმა მათგანმა, რა გინდათ რომ დააბრალოთ, ვის გინდათ რომ დააბრალოთ? შინაგან საქმეთა მინისტრად ყოფი გვამი, ეს გომილაური, რო გამოდის საპარლამენტო სხდომაზე, ქართულად ვერ ლაპარაკობს. და საერთოდ ვერ კითხულობს. მესამე კლასელს უფრო სერიოზული განათლება აქვს, დამწყებ მესამე კლასელს, ვიდრე გომილაურს. მე ეს არ მიკვირს, ჩვეულებრივ მოვლენად მიმაჩნია, რომ გომილაური არის გაუნათლებელი პიროვნება. ის არ შეიძლება განათლებული იყოს. ის არის ძალიან ცუდი შემსრულებელი ივანიშვილის ბინძური დავალებების. Всё, წერტილი. მისი ადგილი არაა პარლამენტში, მისი ადგილი არის ტუალეტში. წესიერ ქვეყანაში ტუალეტის ჩარეცხვაზე მეტ ფუნქციას ამკაც არ მისცა. ბატონი სვამს შეკითხოს, რომ გახალიაზე რას ვფიქრო? Ну, რა უნდა ვიფიქრო ახლა გახალიაზე? ის, რომ საერთოდ ეს ფიქრის ხისა ჩემო კარგო. წესიერი ქვეყანა რო გქონდეს, მაგას ბრალი ექნებოდა წარმოგენილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხების მითვისების გულისთვის, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, სადაც მე ახლა აღიარებულ პოლიტიკურ დევნილად ვიმყოფები, აქ იყიდა მილიონ ნახევრის სახლი და მიშვილ სასწავლის პანსიონატში და გეუბნებით მე თქვენ, როდესაც საფრანგეთში არ ახარ პრეზიდენტი ამ ქვეყნის და სახელმწიფოებრივი, რა თქმა უნდა, პოლიტიკა შენ არ გამფარველობს, ან როგორც დევნილს, ან როგორც პიროვნებას, რომელსაც აქ ცხოვრების უფლება აქვს, აქ ცხოვრება არის ძალიან ძვირი. და როდესაც ესეთი განაცხადი ჩემოდის ქვეყნის ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ამ ხელა ქონებას ყიდულობს ამ ქვეყანაში, ხო? ყველაზე მცირე ის არის საკუთარ ქვეყანაში კორუმპატორი. და ეს კორუმპატორი დღეს პოლიტიკაში არის კიდე, პოლიტიკური ამბიციები აქვს. თუ მაგალითები ერთ ჩამერთოს აგერა, იკადროს დავიდეს ჩემდონემდე მისი მაღალი აღმატებულება, მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ლამის რომ მომკლეს ქუჩაში. ხო და დამელაპარაკოს ერთი რა, შინაგან საქმეთა მინისტრად ვიღაცა ქალი ყავდა, ახლა მე მაგ მისი სურათი შენახული. გვარი ვიცი, მაგრამ არ ვახსენებ იმდენად მერწევინება მაგის გვარზე, რომ გამოვფტარე ამ აქციაზე, მოხოვული აქ ხელზე ევროპის დროშა და მინდა პირიდან ბერავს ბუშს საღიჭი რეზინიდან გამოშვებულს. ახლა გულახდილად გეტყვით რა, ჩემო კარგებო, რომ მე ამაზე მაქვს სრული შეხედულება რა, ვინ არიან, რა კლანებს ქმნიდა. მამა ჩემის ერთ-ერთი მოსწავლე ლონდა თოლორაია ყავდა, იქ რაღაცა პირადი მონიტორინგი სიმათ დაყენებული და ძალიან კარგად ვიცი ის გოგო ვინც იყო და რა საქმეებიც აკეთებდა და ასე შემდეგ. გააბედოს ერთი და აქ ჩამერთოს თუ ტრაკი აქვს რა და დავაყენებია, მოანახებ საკუთარ ადგილს, ხო, მაგ რუსეთიდან გამოწველილ სირს. კიდე ერთხელ გეტყვით რა, მე არა ვარ რუსო ხობი და მიმაჩნია ის, რომ ნებისმიერი ხობია ნაციონალიზმის მიმართულებით არის სერიოზული სისაზიზარი. იმიტომ რომ მივიჩნევ, რომ რუსებს აქვს სერიოზული კულტურა, ლიტერატურა, მუსიკა და ასე შემდეგ და ამ პროცესში, როდესაც იმპერიალიზმის და კულტურის შედარება მიდის,
იქ უნდა იყოს ძალიან დიდი წყალგამყოფი. და როდესაც მე ვახსენებ ამათ მიმართულებას პრორუსულს რა, იმას კი არ გულისხმობ, რომ ამათ აქ ან პუშკინის, ან ლერმონტოვის, ან ლერმონტოვზე კიდე საკითხავია ქართველების მიმართ დამოკიდებულება, მაგრამ კულტურა იყო რა, ან ტოლსტოის, ან დოსტოევსკის მორალი. ამათ მე მივიჩნევ, რომ ესენი არიან ჩვეულებრივ გეოპოლიტიკური ქვედანაყოფის ერთ-ერთი ბოზები რა, ჩვეულებრივ გადმონაფურთხები, ამონარწყევი ტიპები რა. აბა ვინა გახარია ევროპულ სივრცეში რა გაზდილი? რა ქონია, როდის მე ქონია აქაურობასთან შეხება, რომ ეს კაცი მანდამაინც გიждდება აქაურობა მაღალ გამჭვირვალობაზე და სტანდარტებზე, ან მისი გეგრეთ წოდებული გუნდი. ეს არის რეალობა. რა, მე გამჭვირვალობის წინააღმდეგი კი არა ვარ. 2016-ში, 17-ში დავაარსე არასამთავრობო ორგანიზაცია და 2019 წელს გავხდი პოლიტიკური დევნილი საფრანგეთში. აბა მოვიდეს ნებისმიერი სახელმწიფო ინსტიტუტი დაწყებული უშიშროებიდან დამთავრებული სახელმწიფო აუდიტით და ასე დამიწყო შემოწმება. მე არ გამიუქმებია ჩემი ორგანიზაცია, მე რა რომ მე პოლიტიკური დევნილი გავხდი რა, მე მისი ანულიზაცია ქვეყანაში არ მომიხდენია, მე დღესაც ვარ მისი მეთაური. და მითხრა, საიდან ღებულობდი შენ დაფინანსებას? მე არ მიშინია, იმიტომ მე არანაირი დაფინანსება არასდროს არავისგან არ მიმიღია. არსად. მე რა თქმა უნდა ჩემ შემოსავლებს რა, რატო დაუმალავთ? უპატიოსანი ადამიანი ვარ. აი გახარია მაგალითად მალავს. ივანიშვილი მალავს, მელია მალავს. იქეთ ყოფილი პროკურორი გვარამია მალავს. უგულავა საერთოდ ფინანსურ დანაშაულზე იყო გასამართლებული, იმან რა უნდა დამალოს არ ვიცი. და ასე შემდეგ, როგორც მაკიაველი ამბობდა ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში, ხელისუფლება რყნის, აბსოლუტური ხელისუფლება აბსოლუტურად რყნის. მთელი ამ ხნის მანძილზე აი ესენი მისმენენ, აი ეს ნაძირლები, ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები ჭრიან რა თქმა უნდა იმ იდეებს, რაც თვითონ უნდათ და ამას მე გადააკეთებს მათი პროპაგანდისტული სამსახურები და აჟღერმაგერ საპატრიარქო მისმენს და ჩემ პოსტებს იწერენ და პლაგიატობენ და მამაძაღლობენ, იმიტომ რომ ეგენი ჩვეულებრივ პოლიტიკური დანაყოფია და ღმერთთან არანაირი საქმე არ აქვს რა. გამოახმარო ბევრი და იმას შეიძლება ფოტოლებს აგენტულებს და ყანდურებს ვაგინებ. იმიტომ რომ ინდონეზი აზილული, აზილილი, აზილილი, ესენი ყველაფერი ერთმანეთს ძალიან რთულია დღეს ადამიანმა რეალობა გაარჩი. მე გულახდილად გეტყვით რა. მე ამას წინათ მოусმინე. ერთ-ერთი ჯანსაღი აზრი ახლა რაც მოусმინე, მე ამ უახლოეს დღეებში ამდენი ხან დიდი მსმენელი არ ვიყავი მაგის, მაგრამ ამერიკაში ერთი ქართველი კაცი, არ ვიცი კახელი ბიჭია თუ რა, ჩვეულებრივ მაშობა რა ქვია, მანქანაზე მუშაობს, ტრეილერზე მუშაობს და რა შემჭამეთო თქვენი დედავატირეო რა, გამოდი ინფლუენსერი ხარ, ინფლუენსერი შენი აზრი დააფიქსირე. რა ის ინფლუენსერი მე ვიყავ და იმის მძღოლი ვარ? მე არ ვიცი ახლა რა პოლიტიკური შეხედულებები აქვს ამ ბიჭს, მაგრამ მე რა მომეწონა იცი? მე ამ კაცის მორალი მომეწონა რა, რაც ილაპარაკა, რომ მე ვიციო ჩემი საქმეო, მე ვლაპარაკობ ჩემ საქმეზეო, ჩამოხვალო, დადგენი ამ საქმეზეო, მე მინდა გითხრა ის, რომ ის წვალება რაც გავიარეო მეო, ის შენ არ გაიარეო რა, ლაპარაკობს. მე რა პოლიტიკური შეხედულებებიც ამახეს მე მაქო რა, ჩემთან რჩებაო და მე ამას არ უკეთებ დიფუზიასო რა. სწორს ამბობს, ის ბიჭი მე გავაზიარე მაგის გამოსვლა რა და სამწუხარო და არ მინდა ახლა ქედან ვინმე სახელები და გვარები თქვა მაგ მიმართულებით, თუმცა დასამალი არაფერი არ არის რა. გულახდილად გეტყვით რა, ამ კაცს რა მომეწონა? ისი ყველამ უნდა აკეთოს, ყველა რიგითმა ადამიანმა აკეთოს თავისი საქმე და ესაა ყველაზე დიდი პოლიტიკის კეთება, კეთილს ინდისია რა. მნიშვნელობა არ აქვს რა ქართულის, ამერიკაში იქნება, საფრანგეთში იქნება, გერმანიაში იქნება და ილაპარაკოს თავისი საქმის ირგვლივ რა. და მანდამაინცო ჩემი აზრიო, თუ ესეთი მნიშვნელოვანიაო პოლიტიკურად რა, ამ კამაზის შოფრის, კამაზის კი არა, იმ ტრაილერის შოფრის, მოიყვანეთ 4 წელიწადი მომთავრობაო, არ მოგეწონათ გაუშვით ტრაქში ბანჯურითო კაცო? მე არც კოცი მომწონს, არც ნაცი არ მომწონს, მე მომწონს ის ხალხი, რომელიც მემსახურებაო რა, როგორც მოქალაქეს. პროფესორი ვერ ჩამოაყალიბებს საქართველოში ამნაირად, როგორც ახლა მარშრუტკის მძღოლმა ჩამოაყალიბა, მაბადია მარშრუტკის კი და ტრაილერის მძღოლმა ჩამოაყალიბა. გულახდილად გეუბნებით. გულახდილად გეუბნებით, ახლა საქართველოში პროფესორმა გაიხადა, წაიკუზა და ამ კაცმა მანქანის ბორბლის დაგებაში ქართველებს
წავუკითხა პოლიტიკური ფილოსოფია. თუ როგორი უნდა იყვნენ ესენი? რამდენი საათია ვლაპარაკობ? ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, მე ცალკეულ დეტალს ვაფასებ. იმან დაახლოებით 7 წუთში თქვა თავისი გადმოსახედიდან თავისი სათქმელი. მე აი ესეთი რიგითი, ოღონდ რიგითი ქართველი ადამიანების მინდა წამდეს და მჯეროდეს რა. ჩვეულებრივი გულიდან ამოსული სიმართლის რა. რა აუცილებელია ყველა ადვოკატი იყოს, პროფესორი იყოს, პოლიტიკური მეცნიერებათა მიმდევარი იყოს, სამხედრო იყოს, უშიშროების სპეციალისტი, ან როგორ გონია თქვენ? ჩვენ რო ქართველებს კონდეს იმხელა შეგნება, რომ ამ 3 მილიონ ნახევარ ერში ყველა არ დავაკავოთ იმითი, რომ ჩვენი შვილი მანდამაინც იურისტი უნდა გახდეს, ხო? გაცილებით წინ ვიქნებოდით, როგორც ერი და როგორც საზოგადოება. აი, სამწუხაროდ ესეთ რაღაცებს ჩვენ ვერა, ჩვენ ჩვენ პატივ მოყარეობას ვერ ვერევით ხოლმე ხანდახ. სულ ამაზე მინდოდა მელაპარაკა ჩემო კარგებო. ა მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღისთვის მე ჩემს გამოსვლას დავასრულებ. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოიწეროთ, რა ვინც მიყურებთ, ძალიან ვთქვით, გამოიწეროთ ეს არ. და რა თქმა უნდა გავრცელოთ შესაძლებლობები სამეთ რა. და შემოუერთდით ამ პლატფორმას, რომელზედაც მიყურებთ რა. და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღისთვის დავასრულე ჩემი გამოსვლა და ხვალ იქნება, ზეგ იქნება, კიდევ აუცილებლად ჩავერთვები რა. ვინმე სპირადი სიყვარული არ არის კიდევ ერთხელ. აი, ლაიტმოტივად ვამბობ რა. იმისთვის მე კაცარავა მიყვარს თუ არ მიყვარს თუ ასე შემდეგ. გულახდილად გეტყვით, რაც არ უნდა მოწინააღმდეგო ვიყო მისი რა. მე არ მივესალმები სახელმწიფოს მხრიდან ასეთ ჩაგვრას მისი მოქალაქის რა. ეს არის დღევანდელი ჩემი ბლოგის არსი რა. სახელმწიფოს უნდა კონდეს მისი წესი კრიმინალთან, არასახელმწიფოებრივ აზროვნებასთან და ეროვნულ უსაფრთხოებასთან მიმართებაში. და უნდა ატარებდეს და მყარად იჭერდეს ამ ოქროს შუალეთს. სხვანაირად ეს სახელმწიფო არ არის სახელმწიფო და სხვანაირად ამ სახელმწიფოში მოქალაქეები არ იქნებიან მოქალაქეები რა. მაშინ ყველაფერი დაემგონება მონათმფლობელურ სიურცეს და მონათმფლობელობა გავიარეთ ჩვენ ფეოდალიზმის აკეთავარ ცოდა გადმოსული. დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო. ყოველივე კარგს გისურვებთ და წარმატებებს და მშვიდობას, რაც უმთავრესად მნიშვნელოვანია ჩვენი ერისთვის.